Chinetis Sakhalkho Respublikis Khalak Chengdushi, Sakartvelo Chinetis Savajro Ekonomikuri Tanamshromobis Mtavrobata Shoris Komisiis Regit Meekhse Sxdoma Gaimarta. Sxdomaze Soplis Meurneobis Ministris Muadgilem Komisiis Tsevrebs Sakartvelos Soplis Meurneobis Saministros Ziritadi Mimartvlebebisa da Prioritetebis Shesakheb Informatsia Miatsoda. Tsnobilia rom Chinetis Mkhare Mzada Kheli Sheuqos Kvetanashi Kartuli Ghvilis Tsnobadobis Amaglebas Popularizatsias da Saimporto Motsulobis Zavdas Vizitis Parglebshi Kheli Moetsera Dokuments რომლის მიხედვითაც საქართველოს მხარეს უახლოეს მომავალში გადმოეცემა 10 მილიონი დოლარის ღირებულების 26 სხვადასხვა დასახელების 225 ერთეული სამელიორაციო საირიგაციო ტექნიკა. Განუხილეთ ჩვენ თანამშრომლობა თითქმის ყველა მიმართულებით ეკონომიკურ სფეროში, რა თქმა უნდა სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ხაზი გაუსვით მნიშვნელობას სატრანსპორტო კავშირების გაღმავების კუთხით და იმისათვის, რომ ჩინეთიდან ტვირთების უფრო მეტი მოზიდვა მოხდეს საქართველოს გავლით ევროპაში გასაგზავნად. კომისიის ფორმის ფარგლებში ხელი მოეწერა ჩინური მხარის მხრიდან საქართველოსათვის სამშენებლო ტექნიკის უსასყიდლო გამოცემის საკითხს. საუბარია 10 მილიონ დოლარის ღირებულების 26 სხვადასხვა დასახელების 225 ერთეულ სამშენებლო ტექნიკაზე.